ზარმაცი კაცი. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ზარმაცი კაცი. ქვეყნად არაფერი გააჩნდა და არც თავს იწუხებდა. მეზობლები სამადლოდ ხან რას გაუგზავნიდნენ და ხან რას. საჭვლის ნარჩენს, ხმელ პურს, ნახმარ ტანსაცმელს. ზარმაცი მიირთმევდა კეთილი ხალხის ნაწყალობებს და ისევ მხარ თეძოზე წამოწვებოდა. მეზობლებმა რა კინახეს, რომ თავს არაფერზე იწუხებდა, ეს მცირედ მოწყალებაც შეუწყვიტეს და დარჩა ზარმაცი მშიერ მწყურვალი. რაქნას გარედან არაფრის იმედი აქვს და არც რაიმე შინ მოეპოვება. არც მქვილი, არც მარცვალი, არც პური და არც სატანი. მოშივდა ზარმაც და თქვა: თუ არ გავისარჯე, ზუდად არის ჩემი საქმეო. გამოვიდა კარში და შეხვდა თაგვი. ზარმაცმა უთხრა: ჩემო თაგუნა, ხვალ წვეულება მაქვს, დილით ადრე მობრძანდი და კარგ პატივს ვქცე, ოღონდ ხელს ერთი ჯამი ხორბალიც წამოაყოლე. კარგი, გეწვევი და ხორბალსაც მოგიტან, შეჰპირდა თაგვი. წავიდა ზარმაცი კაცი და ახლა კატა შეხვდა. ზარმაცმა კაცმა ისიც დაპატიჟა: ჩემო ციცუდი, ხვალ წვეულება მაქვს, საუზმის დროს მოდი და კარგ პატივს ვქცე, ოღონდ რომ წამოხვალ, ერთი თავი ყველი გამომიყოლე. ადვილი სამსახურია, უთხრა კატამ და გემრიელი საჭვლის გახსენებაზე ულვაში მადიანად მოილოკა. წავიდა კაცი და ახლა მელია შემოხვდა. ზარმაცმა უთხრა: ჩემო მელა კუდავ, ხვალ წვეულებას ვიხდი, შუა დღისას მოდი და კარგ პატივს დაგახვედრი, ოღონდ ერთი მსუქანი დედალი გამომიყოლე. კარგი, უთხრა მელიამ, ერთ დედალს მეც შემოგაწევ. წავიდა კაცი და ახლა მგელი შეხვდა. მგელო, კუთბაწარავ, უთხრა კაცმა, ხვალ დიდი წვეულება მაქვს და დამეწვიე, სადილობისას მოდი და კარგ პატივს ქცე, ოღონდ ფეშკაშად ერთი ცხვარი გამომიყოლე. კარგი, უთხრა მგელმა, ერთი ცხვარი დიდი არაფერია. წავიდა ზარმაცი კაცი და შეხვდა დათვი. უთხრა ზარმაცმა, ჩემო ბერობიძია, ხვალ დიდი წვეულება მაქვს და სამხრობისას მეწვიე, კაი პატის ვქცემ, ოღონდ ხელცარიელი არ მოხვიდე, ერთი ძროხა მაინც გამომიყოლე. კარგი, დათვმაც უთხრა, ერთ ძროხაზე პირს როგორ შევირწყვინ. დაბრუნდა ზარმაცი შინ გახარებული. გათენდა მეორე დღე, წამოდგა კაცი, მიალაგ მოალაგა სახლი და დაუწყო სტუმრებს ლოდი. ეს იყო ირიჟრაჟა, რომ თაგვით მოცუნცულდა და ერთი ჯამი ხორბალი მოიტანა. ზარმაცმა ჯამი გამოართვა და კარადაში შეინახა. თაგვი კი ბუხრის პირას დასვა. დამგზავრი ხარ, შეგცივდებაო. თვითონ კარში გამოვიდა და კატას დაელოდა. მზის ამოსვლისას კატაც მოვიდა და შეპირებული ერთი კვერი გუდის ყველიც მოუტანა. ზარმაცმა ყველი ჩამოართვა და უთხრა: შედი შინ, შენთვის ბუხრის პირას კარგი საუზმე მაქვს მომზადებული, შეეკეცი და მეცბალი შემოვალ. შევიდა კატა, დაინახა ბუხრის პირას წამოსკუპებული თაგვი, ეცა მაშინვე და გემრიელად ჩაახრამონა. გავიდა ცოტა ხანი და მელიაც გამოჩნდა. პეში მსუქანი დედალი ეჭირა და კუდის ქნევით მოცუცულებდა. ზარმაცი კაცი სიცილით შეეგება. დედალი ჩამოართვა, საქათმეში შესვა და მელას უთხრა: დიდი მადლობელი ვარ, რომ ასეთი ჯიშიანი დედალი მომიყვანე, მაგრამ ვალში არც მე დაგრჩენილ ვარ, მეც კარგი ლუკმა დაგახვედრე, შედი შინ და ბუხრის პირას ნახავ. შევიდა მელა შინ, ნახა ბუხრის პირას ტკბილად ჩაძიდებული კატა, ეცა და ერთ წუთში ჩაახრამნა. გამაცხარი კი კატის ადგილას წამოწვა. ის იყო ამოცდა მზე თას და მგელიც მოვიდა. ზურგზე ერთი ცხვარი მოეგდო და ხმეშით მოდიოდა. ზარმაცი კაცი მგელს შეეგება. ცხვარი ფარეხში შეაგდო და უთხრა: მადლობელი ვარ კარგი ცხენისთვის, მაგრამ ხელცარიელი არც მე დაქვედრივა.
შედი შინ და ბუხრის პირას ნახავ. შევიდა მგელი, ნახა წამოწოლილი მელა და მაშინვე ყელი გამოხატრა. ახლა დათვი იყო მოსასვლელი. ცოტა ხნის შემდეგ დათუნიაც მოფაჭბაჭდა. ზურგზე ძროხა წამოეკიდა და ბურტყუნ-ბურტყუნით მოაბიჭებდა. შეეგება ზარმაცი კაცი, ჩამოართვა ძროხა და უთხრა. შედი შინ, ბუხრის პირას შენთვის გემრიელი საკვილო მყავს მომზადებული. ერთი შენებურად მადიანად შეახრამუნე და მეც მალე შემოვა. შევიდა დათვი, ეცა ცეცხლს მიფიცხებულ მგელს და ერთ წამში სული გააფრთხობინა. ზარმაცმა ძროხა ბოსელში შეაქტო და თვითონ დათვთან შევიდა. გამაძღარი დათვი ცეცხლს მიფიცხებოდა და ტუჩებს ილოკავდა. კაცმა შეხედა დათვს და გაიფიქრა. ეს რომ აქედან ცოცხალი გავუშვა და ამისი ყაურმა არ უჭამო, რაღა ბიჭობა იქნებაო. დაუჯდა დათვს გვერდით და დათაფლული ხმით უთხრა. ჩემო ბებერო ბიძაო, ეს მგელი კი შეგაჭამე, მაგრამ არ კმარა, კარგ სადილს კარგი პირის ჩასატკბარუნებელიც უნდა. მოდი წავიდეთ აქვე ტყეში, ერთი თაფლიანი ხე მეგულება და ისიც შენი იყოს. თაფლის ხსენებაზე დათვს პირზე წყალი მოადგა და კაცს ძუნძულით გაჰყვა. კაცმა იცოდა, რომ იმ ტყეში ერთი ხვადი ლომი ბუდობდა და უნდოდა დათვი იმისთვის მოეკვლინებინა. მართლაც შევიდნენ თუ არა ტყეში, იკრა ლომმა დათვის სუნიდან, ტევრიდან კვილა ლესილი გამოვარდა. კაცი ხეზე შეხტა, ლომი დათვს ეცა და თვალის დახამხამებაში მოახრჩო. ლომი რომ წავიდა, კაცი ჩამოვიდა ხიდან. მკვდარი დათვი გაატყავა და თბილი ქურქი შეიკერა. ასე დაამკვარად, ზარმაცი და ღარიბღატაკი კაცი ცხოვრებას მოეკიდა. სარჩოც იშოვა. სათვილობელიც და ცხვილფეხ წვრილფეხიც. რაკი ფუძე დაიდო, სიზარმაცეც დასწლია. საქმეზე გავიდა და ერთ-ორ წელიწადში დიდარ მეზობლებს გაუტოლდა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.